წარმატებას იმაზე მეტი დრო დასჭირდება, ვიდრე თქვენ მოელოდით. და ყოველთვის ესეა და ჩემ ცხოვრებაში სულ ესეა, რომ რაღაცას რო ვამბობთ, რომ ორ თვეში დავდებ ბეჭებზე, ან ექვს თვეში მოვახერხებ, ან ორ წელიწადში დაიქოქება, მოკლედ არ გამოვა ეგრე და იმაზე მეტი დრო დასჭირდება, ვიდრე თქვენ მოელით და შეიძლება ეხლა გადაღლილი ხართ წარმატების გზაზე და რაღაცა გულ დაწყვეტილი ცოტა, იმიტომ რომ ზუსტად ეხლა გაქვთ ეგ დრო, რომ გაიწელა ეს პროცესი რაღაცნაირად, ეგ არის ჩვეულებრივი ამბავი. ყველა წარმატებული ადამიანი გეტყვით, რომ ყველაფერი გაიწელა. რა თქმა უნდა, მე შეიძლება სცენაზე გამოვიდე და რაღაცა ოპტიმისტური ვერსია მოვყვე, რედაქტირებული, დამონტაჟებული, რომ აი ერთ დღეს გავიღვიძე, ეს იდეა მომივიდა, მეორე დღეს განვახორციელე და ასე შემდეგ. ესე არ არის. ეს არის რედაქტირებული რეალობა და ყოველთვის მეტი დრო სჭირდება წარმატებას, ვიდრე თქვენ მოელოდით.